სამსახურში მაქვს ჩემი პოდიუმი და მინდა იქიდან გადამეღოთ. მოტივაცია ჩემი თავის მოთხოვნ ვარ. მინდა რომ კარგად გამოვიყურებოდე, მინდა რომ სიამოვნებს რო ხშირად კომპლიმენტებს მიგნებია. კონკურს კრასატი ვილ მესამე ადგილი. და კონტრაქტი მქონდა შვედეთში. სანამ მოცნებობ, ცხოვრობ. ჩაცმა ჩემ ცხოვრებაში არის პირველი. ჩემი ყველაზე საუკეთესო და საყვარელი ფერი არის წითელი. წითელი და მწვანე. უბრალოდ მიხდება. ჩვენი სლოგანი არის ყველაფერი და გაპედინერებს, ხო? და ჩვენ გუნდში ზუსტად აი ამ იდეის ირკვლივ, რომ ადამიანებს მოუტანოთ ბედნიერება დიდი სიყვარულით და ბედნიერი გულებით იქნება თითოეული ნივთი. ყოს უძლიერესი გუნდი, ახლა უკავართ 47 ადამიანი ჩვენს გუნდში და თითოეული დღე ერთმანეთზე უფრო ფერადი და საყვარელია ამ გუნდთან ერთად. გულით ლამაზი თუ ხარ? ლამაზი ხარ.